და ახლა გადაცემას უკვე კინოზე საუბრით გავაგრძელებთ, უფრო სწორად კონკრეტულად დავაკონკრეტოთ ისინი. კინოს გადაღებაზე საუბრით. და შევეხოთ სახელმწიფო პროგრამას გადაიღე საქართველოში, რომლის ფარგლებშიც კინოინდუსტრიის ქართველი წარმომადგენლებისთვის ხუთდღიანი ინტენსიური სასწავლო პროგრამა შეიქმნა. სააგენტოს საწარმოებს საქართველოში ორგანიზებითა და თბილისის მერიის მხარდაჭერით ქართველი კინომწარმოებლებისთვის კომპეტენციის ამაღლების მიზნით აგეგმილ მასტერკლასს გაუძღვებიან ჰოლივუდის წამყვანი პროფესიონალები, ვეტერანი პროდიუსერი ჯანეტ მილოუ და ლოკაციების მენეჯმენტის გამოცდილი სპეციალისტი ბექი ბრეიკი, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია და ასევე გვერდება თათია ბედინაშვილი, აწარმოებს საქართველოში პროგრამის გადაიღე საქართველოში უკეთ ხელმძღვანელი. ძალიან მნიშვნელოვანი და ესეთი კარგი გამოცდილების მქონე ამბავია ეს, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, ხო, თუნდაც ეს ფორსაჟს რომ ვეძახით, ხო, ფასტ ენ ფიურიესაც ინგლისურად, როგორი წარმატება ხვდა და როგორ გაგვიხარდა ჩვენს. და შესაბამისად ლოკაციებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამიტომ ახლა ამ დეტალებს რას შეისწავლიან ამ ხუთდღიანი პროგრამის ფარგლებში დავიგებთ უკვე სტუმრებთან ერთად და მოკლედ თადია თქვენგან დავიწყებთ, ასე იგი თვითონ სპეციფიკა რა აქვს ამ პროგრამას, რა შეისწავლება და ვისთვის არის განკუთვნილი? მოგესალმებით, მადლობა. მიესალმები მაყურებელს. ჩვენი მასტერკლასები, ეს ხუთდღიანი ტრენინგები ორი ძირითადი მიმართულებისგან შედგება. ერთი არის პროდიუსინგის მიმართულება, რომელიც გულისხმობს, როგორ უნდა დავაფინანსოთ, მოიპოვონ დაფინანსება პროექტებმა საერთაშორისო დონეზე, ხოლო მეორე არის location management-ი, რომელიც გულისხმობს, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქვეყანაში შემოვიტანოთ დიდი პროდაქშენები და გაუწიოთ მომსახურება. შესაბამისად, ანუ ეს ორი თემა ერთად უკვეფარავს იმას, რომ ჩვენს კინოინდუსტრიის წარმომადგენლებს და მათ შორის ჩვენს, რა თქმა უნდა, მოგვეცეს უფრო მეტი საშუალება და ცოდნა იმის მიმართულებით, თუ როგორ უნდა მოვიზიდოთ საერთაშორისო საპროდუსერო კომპანიები საქართველოში და ქალბატონი ბექი სწორედ ამ ყველაფერში მოკლედ ვიკეთებს მასტერკლასს. კი ბატონო, და ამიტომ ქალბატონ ბექისთან გავაგრძელოთ ახლა საუბარი. აი, რა არის ყველაზე მთავარი თქვენ სფეროში? რეალისტი ცოდნის გაზიარებასაც მოგეთ მოახერხებთ ამ 5 დღის განმავლობაში. ფიქრო, ყველაზე მნიშვნელოვანი რა, რასაც გაუზიარებთ აუდიტორიას, გახლავთ თუ რა არის საჭირო კიდევ სხვა ფილმის წარმოებისთვის, რომ ისინი საქართველოში შემოვიდნენ, რომ მოვიზიდოთ ფილმის წარმოებლები და შევინარჩუნოთ ისინი საქართველოში. ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ მოსწავლეებს შევასწავლოთ ქცევის კოდექსი, უსაფრთხოების პროტოკოლები, სტუდიაში გადაღებული ფილმები რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ასევე ადგილობრივ თემს უნდა უთხრათ, რომ შეიძლება დავიქირავოთ ისინი, როდესაც ფილმის გადაღება მიმდინარეობს. აი, ეს გახლავთ ძირითადი საკითხები. თქვენ ხართ ძალიან გამოცდილი ლოკაციის მენეჯერი და საქართველოს კარგად გეკნებათ უკვე შესწავლილი. თქვენი აზრით, სად უფრო აქვს საქართველოს პოტენციალი რომელ ადგილებში? Point. There's so many locations. ძალიან ბევრი ადგილმდებარეობა საქართველოში. მე ძალიან ბევრი ადგილმდებარეობა შევისწავლე საქართველოში. და სხვა ქვეყნებსაც შეიძლება შევადაროთ საქართველოს, მაგალითად მონღოლეთს, მონღოლეთის მსგავსი სტეპებია და აი ესეთი ვიწრო ქუჩები თბილისში ადგილობრივი არქიტექტურის გათვალისწინებით, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. The experience. ფორსაჟი იყო საკმაოდ სერიოზული გამოცდილება. ეს მცირე ქვეყანაა და გავიდა ინფორმაცია საერთაშორისო დონეზე, რომ საქართველოში შესაძლებელია ესეთი ფილმების გადაღება და საქართველო მრავალ დონეზე მიაღწევს წარმატებას ჩემი თვალსაზრისით. რა არის ის მთავარი კრიტერიუმები, რის მიხედვითაც არჩევთ ქვეყანას, რომ აი ჩვენ აქ გადავიღებთ, იმიტომ რომ ეს იწყება ვიზუალური აქმით, ზოგიერთი ადგილმდებარეობა განსაკუთრებულია. მაგალითად, ერთ-ერთმა სურათმა ჩამომიყვანო საქართველოში, მერე სხვა ადგილებსაც ვეძებთ, მაგრამ ყველაფერი იწყება ვიზუალური მიმზიდველობით და ასევე უნარით ენდო ადგილობრივ ინფრასტრუქტურას, რომელიც ამაში მხარდამჭერი იქნება. Because now
და ჩვენ ახლა სხვადასხვა კომპანიები ენდობიან მთავრობას, ჩამოდიან საქართველოში, მაგრამ ყველაფერი იწყება ვიზუალური მიმზიდველობით, რომელიც მოიძიდავს ფილმის წარმოებას ქვეყანაში. და თქვენ საქართველოს როგორ აღმოაჩენთ, ასე ერთი ფოტოთი Google-ში თუ რაღაცა კომუნიკაციით უფრო სერიოზულით? I found an image online, so ნახე სურათი Google-ში. და რეალურად ამ სურათის გამო მოხდა. და შემდეგ ერთ-ერთ გამოფენაზე ჩემ კოლეგას კითხე, სად არის ეს და მე უკვე წარმოვიდგინე საქართველოს ჩემო კოლეგებმა. რა ფოტო იყო ეს? რა ადგილი? თუ გახსოვთ. აზბეგში ეს იყო, ანუ სამება. გერგეთის მთაზე იყო. და აი მისია შეუძლებელია დაახლოებით აი ესეთ ადგილდებარეობებს ვიყენებდით. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესოა. თვითონ ტრეინინგსო დაუბრუნდეთ, ხო თათია? ვის შეუძლებ მონაწილეობის მიღება? ჩვენ უკვე გვქონდა გამოცხადებული კონკურსი ამ მიმართულებით და საკმაოდ გვიხარია, რომ ძალიან დიდი დაინტერესებაც იყო. ეს იყო კონკრეტულად გათვლილი უკვე გარკვეული გამოცდილების მქონე კომპანიებისთვის, მხოლოდ კომპანიებს შეეძლოთ რომ გამოეგზავნათ ნომინაცია, მოეხდინათ თავიანთი თანამშრომლები. ამ შემთხვევაში უპირატესობა ენიჭებოდა cash rebate პროგრამის ბენეფიციარებს და თითო კომპანიას ჰქონდა საშუალება, რომ სამი თანამშრომელი დაერეგისტრირებინა, კინოცენტრის ბენეფიციარებს ორი და ზოგადად და მინიმუმ ერთი წლის მქონე გამოცდილების მქონე კომპანიებს ერთი თანამშრომლის ნომინირების უფლება ჰქონდათ. ეხლა ყავს 21 მონაწილე საკმაოდ დიდი კონკურსის და ეტაპების გავლის შედეგად და უკვე დღესაც 10:00-ზე დაიწყო ტრენინგები და მიმდინარეობს პროდუსინგის მიმართულებით. კი ბატონო, ეს პირველი ასეთი ტიპის ღონისძიება, რასაც თქვენ უძღვებით, მომზადებაზე და ტრეინინგზე საუბარებთ ხო? კვალიფიკაციის ამაღლების თვალსაზრისით სააგენტოს და სხვადასხვა დონორების მხარდაჭერით ახანდაც გაგვიხორციელებია ტრენინგები. ეს იყო ჩვენ ამ ტრენინგებს ვახორციელებთ ინდუსტრიის მოთხოვნიდან გამომდინარე. გვქონია ტრენინგები Movie Magic-ის მიმართულებით, რომელიც არის კინოინდუსტრიაში ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, როგორც პროგრამა, სადაც მუშაობენ და ითვლიან ბიუჯეტს. ასევე გვქონია ტრენინგები script supervising-ის მიმართულებით, თუმცა პანდემიის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პირველი ესეთი მასშტაბური ღონისძიება ამ მიმართულებით. კი ბატონო. თქვენ პირველად არ იმყოფებით საქართველოში და აი ამ ვიზიტის ფარგლებში თუ შეარჩიეთ, თუ მოგივიდა თვალში რაიმე ადგილი, სადაც გადაიღებდით, ან გადაიღებთ აუცილებლად? ან ურჩევდით? I don't currently have a project. აი ამჟამად პროექტი ესეთი არ მაქვს, რომელიც ნამდვილად საქართველოში ჩამოვიდო და მაგრამ მნიშვნელოვანია რომ ვიცნობ ადგილდებარეობებს, როდესაც კონსულტაციას უწევ საპროდუსერო კომპანიას, მე შემიძლია დავადასტურო რომ აი ეს ძალიან ლამაზია, ეს ადგილი ძალიან კარგია, რომ იქნება მაგალითად საპარკინგო ინფრასტრუქტურა, სხვა შესაძლებლობები, აი ეს ფიქრობ ამჟამად. და კიდე ერთი კითხვა, აი ამ ეპოქაში, როდესაც ხელოვნურმა ინტელექტმა მოიცვა ყველა და ყველაფერი, აი ლოკაციების საკითხი ისევ ისეთი აქტუალური რჩება თუ რაღაცნაირად დააზიანა ამ თემამ? აი თქვენ პროფესიას როგორ შეეხო? So far it has not touched our profession. ჯერ არ შეხებია ჩვენ პროფესიას. შეიძლება მწერლების პროფესია შეეხოს. მაგრამ ჩვენ კვლავ გვჭირდება ადამიანები, რომ ამინს აკვირდებოდნენ, ხმაურის ფაქტორს აკვირდებოდნენ, ადამიანური ელემენტი არის საჭირო ადგილდებარეობის მართვისთვის. იმიტომ რომ ჩამოყავს აი ამ ადგილზე. კი ბატონო, და ხო ბოლოსკენ ხო მართლაც საქართველოს აღმოსაჩენი გვაქვს ჩვენს პრინციპში, ჩვენ სტუმრებსაც და ხო ასევე თბილისში ძალიან ბევრი ახლა საქართველოს მასშტაბით ვერ გამოვდგები, არ მაქვს ამდენი დრო და კომპეტენცია, მაგრამ თბილისის მასშტაბით შეგიძლიათ გამომაყოლოთ თქვენი სტუმარი და მეც დაგეხმარებით ამ ღრივ ხო საინტერესო ლოკაციების აღმოჩენინებაში. ძალიან დიდი მადლობა ორივეს, წარმატებები თქვენ, ჩვენ და ქართულ კინოინდუსტრიას და ჰოლივუდის კინოს. წარმატება უსურვოთ, რომ მოხდეს და აქ მოხდნენ. კი ბატონო, ჩვენ აქ ვართ, ველოდებით, დაგეხმარებით ყველანაირად.